ვიხილები და არ ვიცი რას უსვამ. აი, შამორით. აღარ ვჯდომ. სულ ასე მთვრალმა რავა უნდა იარო, შესაცოდავო შენ. ვაიმე დედა. არა, კაცი მარტო თავის თავზე ფიქრობდეს, მეორე არ მინახავს. ოჯახს არ უნდა მიხედო, საჭმელი არ უნდა, სასმელი არ უნდა. სტოპ! ვაიმე დედა. სულ ოჯახზე რომ ვფიქრობ, აი თქვენ! ნახე რა მოგიტანე? გმადლობთ, არ. სასმელზე ბოდიშს ვეხდი რომ ვერ მივიდო. ვაიმე წამოდი, აგერ დაჯექი. აბა! სუფრის თავში მე ვერ დავჟევი, თამადობას ნაღდად ვერ გავწევ. რას წამოდი აქ დე. ვაიმე დედა. შენ არა დე ფეხს. ფუფ! რა სუნი აქვს? არყის, სიმთვრალის, ღვინის, ყველაფრის სუნი. ეს ქოლის სუნამო სუნი საიდან გაქვს? რა იყო შეოჯახესინეულო ხალო გეტყვი აგერ რომ მოვდიოდი წყვეტილი ქვევიდან წამემეწია ორი დაქალი იყვნენ ქალბატონები და ხო. გადამიკიდეს მაგერმა და ამამეყვანეს აქამდე და ეტყობა მაგერი სუნელია. შენ ახლა რა ლოგიკით ფიქრობ მაგას იგეს რომ რამე მეენდობებიათ მე მქონდა რამე გაჩუმდი, ნუ მსუტურო. არა, შემამაცხონებულო. ასე რამ შეგაყვარა ეს დალევა, ღვინო, არაყი. ერთ კარგი საღი მიერთვა ცხონებულების, მაგრამ ნუ გავჩერდები ცხოვრებულებს და ყველა ჩვენ ჩვენი დღე გვიზარია. ღირსეული ხალხი და გვაქვს და მაგრამ მოდი სისასხლე გრძელდება და მე მინდა ჩვენი მომავალი თაობა ვაღიარებო. ჩვენს მომავალს გავყვე, ჩვენ ვაიმე ადექი, ადექი, რავა ელანდება სულ ყველაფერი ამ საცოდავს. წამოდი ლოგენში დაწექი და დეიძინე. მომავალ თაობას თუ ადღე გრძელებ ახლა შენ თუ არა, გამკეთებელი შენ აღარ. წამოდი. აბა შევასწიოთ ბიჭები. ვაიმე წამოდი. წამოდი. ერთი ვაიმე დედა. წამოდი. ვაი შენ წამოდი, წამოდი. შენ დალიე ცეცხლი და შენ დალიე კარა დალიე შენ ვაიმე. არც აღარ მეტი დღის ისინი არ. იცი.